კლიმატის ცვლილებები და ენერგო ეფექტურობა. Ეს თემა ახალციხის ახალგაზრდულ ცენტრში სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა და პროექტის ავტორებმა ახალგაზრდებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წევრებთან ერთად განიხილეს. შეხვედრაზე იმ პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ იმსჯელეს, რომლის წინაშეც დღეს საქართველო დგას. პროექტის ფარგლებში ავტორებმა შეიძინეს ხელსაწყო, რომლის საშუალებითაც შესაძლებელია იმის დადგენა, თუ საიდან და რამდენი პროცენტით იკარგება ტემპერატურა შენობიდან. ორგანიზატორები ადგილობრივ თვითმართველობას თავაზობენ, რომ აღნიშნული ხელსაწყო პრაქტიკაში მათაც გამოიყენონ. ეფექტურობის საკითხი ქალაქ ახალციხის ერთ-ერთი პრიორიტეტია. პროექტი ევროკავშირის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარეობს. მის ფარგლებში თითოეული სახლის ენერგოაუდიტის ჩატარებაა დაგეგმილი. ინფორმაციის გავრცელების მიზნით იგეგმება ბროშურების დაბეჭდვა და მოსახლეობაში დარიგება. ეს აპარატი ზომავს, რა დანაკარგებია ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით. კედლიდან არის დანაკარგი, დაუშვათ სითბოს დანაკარგი, კარებიდან, ფანჯრიდან და რომლიდან, სახურავიდან, ჭერიდან და რომლიდან რა რაოდენობით. ეს პროცენტულად პირდაპირ ანგარიშობს თვითონ ეს აპარატი. რამდენი შეგვიძლია დავზოგოთ ენერგია, იმიტომ რომ ეს მოქმედებს არა მარტო დაუშვათ იმ კლიმატის ცვლილებაზე და პლანეტის გადარჩენაში ვიღებთ მონაწილეობას, არამედ საკუთარ ჯიბესაც ზოგავთ, საკუთარი ეკონომიურ, ასე ვთქვათ, მდგომარეობას ვიუმჯობესებთ. ვიუმჯობესებთ არა იმის ხარჯზე, რომ კომფორტი დავიკლოთ, არა, პირიქით. ამ დროს კომფორტიც მატულობს. მინათების პროექტი იმიტომ ავირჩიეთ ჩვენ, რომ პრაქტიკულად დღესდღეობით რაც არის, უკვე თითქმის დაზიანებულია და სადღაც ერთ წელწადში ამის შეცვლა გარდაუვალი იქნება და პრაქტიკულად ამ პროექტით იქნება როგორც ემისიების დაზოგვა, ასევე მერიის ხარჯების დაზოგვასაც მოგცემს.